კახაბერ ჩხეტიანის გუნდები ისეთ ოპტიმალურ ფორმაში იმყოფებიან და მართლა ძალიან საინტერესო იქნება მათი დაპირისპირების ხილვა. თქვენ კადრში ხედავთ ჩვენს ძალიან წარმატებულ მოკრივეს, ავთანდილ ხუციძეს, იგივე ტორნადოს, იგივე ჩაკუჩას, იგივე ტაისონას, რომელმაც ძალიან პრესტიჟული WBO-ს კამარი მოიპოვა რამდენიმე დღის წინ, სწორედ მას ხვდება მატჩის გახსნის პატივი. მას ქუთაისის ტორპედოს მაისურს გადასცემენ ქალაქის მერი ბატონი შოთა მურგულია და კლუბის აღმასრულებელი დირექტორი ზურაბ ჩაკვეტაძე. ქუთაისელია წარმოშობით ხურციძე და მან კიდევ ერთხელ ასახელა ჩვენი ქვეყანა, რასაც ულოცავთ, გულით და სულით უერთდებით მის ამ დაფასებას და მომავალ წარმატებებს უსურვებთ. სოფლიოს ჩემპიონი, აუ ისე ძვირფასი კამრით ხელში, მართლაც კიდევ ერთხელ მიულოცოთ მას და წარმატებები უსურვოთ მომავალში. კარგი ჟესტია ნამდვილად, ნამდვილად ძალიან დააფასეს წარმატებული ქართველი სპორტსმენი. მისასალმებელია ყოველთვის ასეთი მოქმედება შეხვედრის წინ, მესამე შეხვედრა ეროვნულ ლიგაში და თან ვის მოუგო ჩიხურას დამარცხება შეძლო ასეთი ანგარიში ეროვნული ლიგის. დაბრუნდა მოედანზე ავთანდილ ხურციძე, სწორედ ის შეიყვანს ბურთს თამაში და დაიწყება ო ყოჩახ ყოჩახ ხელებით მიდის. ბრავო, ბრავო. ესალმებიან ჩაკუჩას საყვარელი ქალაქის გულშემატკივრები. კიდევ ერთხელ მიულოცოთ WBO-ს ვერსიით მსოფლიო ჩემპიონის ტიტული ავთანდილ ხურციძეს ქართველ მოკრივეს.